მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ კვლავ წარმოგიდგენთ საფეხბურთო ჩელენჯს. უსტანდარტულესა თქვენთან ერთად ვართ მე, ლევანი, ნიკოლოზი, ვასვენაცვალე, ჯასვარდი და კოღოი. მეორე კოღო საკმაოა. და მოკლედ დღეს ჩვენ სტუმრად კვლავს კაცი მაფიოზი, კაცი მაფია, კაცი кейსები, კაცი დრაგონლორი, ბატონი G2G. შეიძლება მოგძანდით ბატონო გიორგი. აბიტო რაღაცა ბოლოცეს გიორგიდან დრიბლიორია რა. ჯორჯ აბა რა ხდება ძმაო როგორი განწყობა? განწყობა ძალიან მაგარია. ესე სტავდი და მოგიწოდეთ რომ ყველა აუცილებლად არხები გამოიწერეთ და დაალაგეთ. აუცილებლად. კაი ხარ ძმაო. მოკლედ მეგობრებო, დავიწყოთ. დღეს გვექნება სტანდარტულად ეხა როგორც ჩელენჯის გახსნა კროსბარი, მაგრამ წესები შეიცვალა. იქიდან გამომდინარე რომ წინა ჩელენჯი შეიცვალა, ანუ და გაიწელა კროსბარებით, იმიტომ რომ ფორმაში ვეღარ ვარ, ბიჭო, ვეღარ ვარ. ასე რომ თითო ადამიანს ახლა გვექნება 5-5 დარტყმა, ერთ წერტილს ავიჩევ, სადაც შუალეს ალბათ 10-დან და ვინც ამ 5 დარტყინა ყველაზე მეც გაარტყავს კროსბარს, რა თქმა უნდა გამარჯვებულიც ისანს. ასე რომ არც ჩელენჯი გაიწელება და სანახაობრივი ციკლია. მოკლედ მეგობრებო, მოემზადებით ახლა და დავიწყებთ პირველ ჩელენჯს. წავიდა. ესე იგი ვიწყებთ პირველ ჩელენჯს. კროსბარით დავიწყებთ, როგორც გითხარით, ბიჭები უკვე მზად არიან და ჯას. სათუ ყოფილი. ჩვენ ახლა ვარ ნიუტონის სკოლის მოედანზე, ლოკოს აკადემიაში. მადლობა ლოკო. დიდი მადლობა ლოკომოტივს. არაჩვეულების საფარი, აი საფარი. და გარემო კაია, მაგრამ უმაგრეს საფარია, მე ძალიან მომსკაი საფარი. რამე ხაობა. მე ვარ თქვენ თუ რაღაც. ასევე მეგობრებო, კითხვა, ბიჭო, ნინი სად არისო? ნინი არის მეგობრებო. მოგეხსენებათ, ეროვნული ნაკრების წევრია, კაპიტანია. და იმყოფება ახლა შეკრებაზე. ხო, მოიხა ამ ჯერად შეკრებაზია რა გუნთან ერთად, ნაკრებთან ერთად. დიდი წარმატებები ნინის და მთლიან ნაკრებს და ნუ ცოტა ხანში შემოგვიერთდება ნინის, რა თქმა უნდა. დაიწყო. დავისწრო. მეორე გოლი. მოდი. მეცეთე ვიცხოვრეთ. ეპისვიერი ძმა, ჯინსის ბურთი გვაქვს. ანუ ვიგრიკ ყოფ დაარტყა. ვიღეთი გვექნება რა. ხელახლა გულა ხო. გო, გოთმო. არის. მე ვაცელ? ომარი არა აფორმე. ხო, ოტა, ოტა. ლევან და ატრენ ბოლო თუ მე და ვარ. მე მესამე ფარტამ ხომ ეძებ. გამორ ბენზე ხდები მეგობრებო, აი ნამდვილად. რა ხარ ომარ? აი, რა ხარ თუ ვეჭო? ვეჭონი გაარჩა. სკოლა სამ. სანკულიანი ხო გავიდა. მე მგონა მარტო მე ურთავდი იქ რა. მე ლევიაშინის საპატვისაცი თუ იცი ვინა ლევიაშინი გულარიც ბიჭო ხაზია და ფეხბურთელია ლევანაცი ძმა ყველა მიბენა და მეგობრებო მოკლედ ესე იგი დავარტყით 5-5 5-5 რა გაიყო და თითო ყველა ვერც ერთმა ვერ გავარტყით და არ ვარ არა მე ძიჭო გაფრთხილა არ ვარ თავი თუმარი მიიწია წინ და ნამაური ხო არა არა ჯორჯი რაღაცა ძალიან მოძრაო და ისე ემზადება გამუთეთ ეს კვირას ძალიან ისე ემზად გატავს ზედას აი გული კარგი იყო ზმა ვერ დაუკარგავ უმატებს ნიკოლას მიდი სტერიოტიპები და ნაანგრია რა შენი ჯომაში ჯომაში პოკები გავუმოჩი ეს ძველი ნაცვლი მე გონია გადავლა მართლა ჯინსის ბურთია ესა თქო არა ეს არის ის არა ქვია ჯინსის ბურთი წავი მე მე რეკლამა აა ჯინსის წავო არა მე ვარ ხა ვერ გავარკეთ ვერ ამე მეინაშო მე რეკ მეგობრობაი ჩემი წინა რო დავადო წინა გარტმა წინა ვიდეო და იქ შეიძლება ნახო ცივა ეხა ვერავერ გავარტყა და თემები არ გინდა რა ომარ აზარს უჭირსო ზედა სტანგაზეო მართალია ხო ის უცოტა ბიჭო მე ბრატ მე გონი აი ეს ბურთი კაია მომეგერა ეს ბურთი მომეგერა ხო მართლა გავარტყით აი ხა ვერ ერთი წავ მე ვან გავარ კამ ეს აგა ზეგე გასაზიარა ხო აი აი იქნება და გამეხარა პირველი მაშინ ხომ მეგაურთი ხას მე რა ბადვილი გასაზიარა ოიო ბიჭო სუ ცოტა ომარ ხო აკეთადე კი აკეთე აი და ფუქერა არა გეური გაი ჩადეკი აი აკეთე აი ვიღავ ვიღავ მან დიყავი ეგა ხო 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 ხე
ზუსტად, მაგრამ მე მგონი არ ვიჩამეთვა რა. არა. ვარით ნახო და გადავაგდეო. კარგად კარგად დავახერე. თავი. იქ იქნება რა ყველაფერი. არა, ისე ხო კარგად წამოვიდა. კი, კარგად წამოვიდა, მაგრამ მე მგონი ხმედა ეგა არ ხო. თუ რამეა მე იქ ჩაგიწვით რა გამარჯვებას რა. ომარ ეს გადაიღე, გეხვეწები რა. ორი კამერით. ომარ ეს გადაიღე ხა და შტანგა გოლ. ეს მე რა მოჭები? აუ რა მეჭი? იო გოლებს ამოჭები ბრო. ანუ გოლებს არ თამაშავ. ბლოს ვანავარ. ბიჭო, არის, არა, აუ ახლიდან. ბოთლებში შედეს აკეთებს. ბიჭო, ორ-ორი და. აი, ხალხი ხალხზე მეტი. ეს ყო რაღაცა. ბიჭო, მე შეჭდომ ხარ. არა მოგვიჭრია თუ. მე დავარტყა. ეხლა ციაპოტია, ჯასას დავარტყმევინო ძალიან ბევრს და რომელსაც გავარტყოთ იმას, გავარტყოს იმას ჩაუსხა. ლევანსაც ეგრეა ხომ პრინციპში. ნახე. იდი ნიკვარდია, ბა? ბიჭო, აი, ახლა დაუშვებ ხოლმე მოუკე, და ეგრა მინდა, ისე ვიბრამი. მომარი გადაცხა. ატუ არა აქ, აგი. ბიჭო, აი, დავიშალეთ, რა დავიშალეთ ყველა. სწორია, სწორია. ეფექტური. მესამე. ჰა, ლევანი. ჩა. კარი, გაი, დაგი. წაფი, ესეთი რაღაცები გააკეთე. ჩა, ჩა. ა, თუ. მეგობრებო, ძალიან დიდ იმას აპირებს ეხლა. ოპა! მეგრეცდება რა, უგედურება და იმედია არ ჩაგვიშლის გადაღებას რა. ნუ თუ პატარა ჩელენჯი გამოვა, მეგობრებო, იცოდეთ რომ წვიმის ბრალია რა, ასე რომ. ისე გავიარეთ. დავაი. დასა, ხადი იდექი რა. დასა, დავდექი. ხრიანთა იდე. მაგედი. დავაი. ეს ჩეთერობა არის რა. ჩეთერობა არის. ეს აგიერ მომიცოდე. მაგნიტის თეორია. მაგნიტია. აუ, არ საუბრო. ოი, ლევან. ქემიის ბრალია. ეგ ის ბრალია, ძმა, ვარდისფერი შოკების ბრალია. ჯორჯ, მიდი ახლა შემაწმე. მეოთხე წრე, მეგობრებო, მეოთხე წრე. წრე. გაიცაცულა მე გაიცაცულა იყო საღოს არა ღმერთო გაცაცულება გაცაცულა მე და გიოს ერთ-ერთი გვაქ აჩე რომ ნახოთ რა ევარ აი შენ ამინოში ნემელა კიდე ამოვა აი არა არა შემდეგი ჯას არა მე მიდიაში აი ყოვის ბრალი ყო მიდი მოხდა აზე არა ასლევან არა მომეცეთ ჯო ისევ ჯობი არა არა გაიწი ეგრე ვერ ვარ ხა ლევანზე პირიქით ხა აა სადა და ისე ხო არა ხა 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 ვარ მე მე ჩემი რიგი ოჯერ ვქავ დიტო ერთი ერთი მაშ მე ოქენ ძმა ვერ ვარ ხან ხა ხო და დრეონ ხა ხა ბაზარია ეს რაღაცა მოუცნობი ფაქტი იყო მეგობრებო ვაფშე კასაცილა აა 17-მეტრიან კარზე ხარ მიჩეული ბაზარია მე დავაი ჯორჯი ბურც არ იჩეს თან გიო ნახე ფეხებზე რასაც ნელი დაარტყა და სკინია ნახე ძმა ეს ბურთი ევასე რედლაინ რა რედლაინ ზირო ფასოცი და რა მეორე ძალია და ნახე როგორი მსატო ბიჭო აა შას რეილისნაირად ჯორჯის გავარდნის თემა ხო არ იყო ჯორჯის ერთი იგი გაგიზარდა და ჩოტი რო გაგივარდება ხო ხომზე ეგ თემა იყო ვარდლა ხე შე ვარ ეს ბი აფაკებში არც არც უკატო არც ლევანდოვსკი არც ტოცი სუარესი არც და არ მიმოქცევა ჩემს გაგასვა დიდოზი წავიდა დაუნდე წავიდა გო დაათას გაგახსნევინებ დავაი მე ხუთია ხო ჩემო კი ბოლო წრე მეგობრებო დავაი ჯასტი მე ხუთია რაღაცა აი ეხლა ლანდო წავიდა აი გომა დარტყმა გაატრა რომ ალბათ ბოლო დავნა დაიხარა. ნამ ფასოზი ბაზარია, ჯა სოპა ვაი მე კინა ლევანა მასა შენ სამამეთესად იაბა მე ვარ. ნახე, ნახე. აქ ნებსა კიდეს ეს. ოცილია მომიგე. ოაზე ხარ რა. ვაფშე არ უყურებ ძმა. ვაფშე არ აი სო მიწუგებდი ჩემო. ყველა სახელს. ყველა სახელს. აი ხარ. ეხა როგორ გავაწყოთ ეხა? არა. Come on, be kicked off.
გამოსაცრუ გასახდე. მოჭოლი მოიგიანო ხო? მე მიჭო რომ დაავთავე დამინეკეთ მე რა. ჯას. ჯას მურად. ბადე მაქვს აკი გამამული. ჩიქ ჩიქ. ნიჭა ვერ ყარაში მოგავდა და კაი კარგი და არ ხარ. სახე. ბოდი ბოდი. დაა ვიცი. ხო, ხო. ნაი ხო და ჯასა იბენა გიჟიაც. კაი ნება დავა. მაინც ვერ გაარწყო მაგრამ დავა. ჩო ჩო ჩო. ჩო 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 ჩო. ეხა მაინც რომ ძგავა ეხა ორჯერ გაარწყა არა პრესტიჟის თემა ორჯერ გაარწყა შეიძლება უნდა გაარწყა ძენი გაარწყა შეიძლება ეხა როგორი თემაა ჩი არა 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 ეხა ამიტომ გამარჯვებული რა ეს კი რაო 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 ეს წელი ვიმას ისკებს ვე მაი მაი რუბენი ოი კონტენტის პენალტი ეხი აუსა და რა თქმა უნდა ვეჭა მოკეთ მეგობრებო აგლეთ ვინა ვერ წინ გაარწყა დაბრუნდა რა დაბრუნდა კროსბარ მეისტერი რა ოაზე მაგრამ ხო, მაგრამ შენ თიგან გიოს, ვასონაცოლი გიოს არ უნდა დაუკარ, გულხო ჩარგიო, იმიტომ რომ სტუმრებს უჭირთ ხოლმე შეთა ფოსფორები. არა უშავ, გავარდნით ხდება ხოლმე ლეგენდარული მომენტების შექმნა რა, ეგრეა ზოგადად. თუ ხო, ხშირი შემთხვევაში არა, მაგრამ ამას თუმცა ამ და ის მოგებია. ახლა ხოდენია. ოჩაგიო, მართლა მაგარი იყო, განწყობა როგორი გვაქვს, ვასონაცოლი. თიარული ზე პოზიტივი. ძალიან მაგარი. დაბრუნდა ძველი დრო გაიხსენა, ზოგადად ცვალემ და რა. ლევანა დაიბნა ცოტა, ლევანო ხოდა დაიბნა ისე. სხვა ჩელენჯები, სხვა ჩელენჯები ესე. ეხლა მოემზადები და გადავდივარ ჩვენ შემდეგ ჩელენჯზე და იქ უკვე ნიკვარდი იფრენს რა. ეს ჩემი ჩელენჯია იმენა. მოგეთ მეგობრებო, ვიწყებ ჩვენს მეორე ჩელენჯს. ცოტა ჩქაროთ ხა, იმიტომ რომ ძალიან ცუდია მინდი გვიახლოვდება, ძალიან დიდი ცუდია გვიახლოვდება და იმედია მოვაწყებ. და ანუ როგორი რაღაცა მეგობრებო. უმჯობესი იქნება რომ ერთი შეხები თვე გაუშვათ კარში, მაგრამ ნუ ხა თუ ძალიან ისეთი ბურთი წამოვიდა რომ შეუძლებელი იქნება ერთი შეხები დარტყმა, ერთს მივიღებთ ამ კერდით ამ ფეხით და მეორეს ეგრევე გაუშვათ. ეგეთი ვიცი შეუძლია ბურთი ქვევითაც დააგდოს ჯასასაც ასევე მაგრამ მედალევანს არ გიყადრება ხა იქ ანუ ჰაირი და უნდა შევეცადოთ რომ ჰაირი დამი გაუშვოთ ყველა დავარტყავთ სამ დარტყმას და ნახოთ რა გამოვა მოკლედ დავაი ჯორჯია პირველი ჯორჯ არა დაგიწმოთ ხო აი არჩი მიღება იყოს ხო მიღება იყოს მოკლედ მეგობრო იმიტომ ეგრევე დარტყა ცოტა პრობლემატურია დავაი დავალ ნახო ანუ ყველა ძალიან მაგასაც ცხოვრებაში არ დამიწია. ოჰო, დავა, აკიდე, ეს გამახსენე ცხოვრებაში არ დამიწია და იგივე პასია ლევა, რა ცხოვრებაში არ დამიწია. ბიჭო, ამ კაცის მე მიყვრის ცხოვრებაში არ დამიწია. იგივე პასის პრინციპია, რა ცხოვრებაში არ დაგიწია. რა მნიშვნელობა კაცი მოხსნის პასი ბადე. ამაგი ეს ჩაიწა. მაინც მიიღე და აი რა, ძალიან არის. ოპ! ოდე რა ჩამოსული ხო, ვიდი მოხდა. დავა, ეხა მე. სულ და დავიგდი. ცხია ამის გეშენოდეს. აიო არ დავა ძო აი აი მაგრამ აი და ხა აი ეს ეს ხოდა აი ჩვენ დიდი ხოს და აი კავი ჩაეჭო ნო არის რა დიდ და სუტი ო წელიო გომ წელიო ნო ასაკი ზვალია აი ეგრე ვიზა მეცისო და გამოუშვი მე ხე წელი მაგრად კი ძმაო ძა გოგოემა დამშეხეს აი გოგოემა როგორ დაგინა აი ხეხი დამამტვრიეს. ტესტი, ტესტი, ტესტი. ბალეტი ხო არაო? ო, ეგრე მეუნებოდი გოგოს, ბალეტი ხო არ არის? აი, მეტი არ არის მეტი. თითო-თითო დაწყო მეგობრებო. დავარტყე უკვე მე, გიო და ლევანო, ეხა უკვე ჯასმენა. ახლა შე მე ძალიან გამოვაგე. არა, უკვე დავარტყე. ეხლა უმადა, ტები უტები. უი! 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 დაწო? გიო იტავ. დააფიქსირეთ რა ვიცი. ორი ასეთი იყო და. ვარი, ვარი, გამეორებ. აი. აი. ჯერ ნიკოლოზი გვიგებს, როცა ერთი ორ შეულ. ოჰო. ჯერ ნიკოლოზი გვიგებს, როცა ერთი ორ შეულ. აკმაგებ რა. ნიკოლოზი გვიგებს. ნიკოლოზი გვიგებს რა ამ ჩელენჯში. იმიტომ რომ ერთ-ერთი ვერ გაუტანეთ რა. აიში, მეკარი არ არის. გამოიჩი, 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 ეგრევე და. მეორე წრე დაიწყო მეგობრებო და ნახე თუ რა შევა. ეგ არაფერი. ხო, მე ვარ. მე ვარ. მესამეს გავასწორებ და აი მე მეკარე ოღონდ არ იდგეს კარში. მე ვარ. ვა, რა კარგი. გადა, ოკეი. მე მეტი მარჯინე გადიოდა. არა რა, მეშინია ბიჭო, ცოტა რომ დაუბაბანო დარტყმა, თორემ
ხვეჭვილ დავჭერ სტადიონში. იო, რა ხდება, ბაჭა? რატო ხო გიხარ გავიწე და გიყიდი ახლა ჯომაში ბაკას მეთქი და რა რატო ვერ გამეცხარ? ორი. ა, არა, არა, არა. დროგვა. ხო, მაქსიმუმ მეკარე ხო იღებდი ხო? იღებ, იღებ და მიღებდი ხედა? ესე თქო მიღებდიო. ხო? ბიჭო, მეკარეს ისეთი თათმანები აცვია, რომ პრედატორები აცვია. ჯომას ახალგაზრდა რაღაცას ფიქრობ. არ გამოსულა ჯერ. ჩვენ მე დაუმარი ვიყავთ, მიღება და შოდუდა. ანუ რომ მეკარე დავარდე ესეთი და შოდუ რო დავარდხაც, რა ომარ? მინდა, მინდა ესე რაღაცა ვიფიქრე. რა? რათა ჩვენ ხო ესე ვაგეთ, მიღება და შოდუდა თქო. მოხდება რო დავარდეს და მეორე რაღაც ხა გაიადვილა საქმე. არა, არა. აზეგად კომპოტი აგენა. თუ გინდა გააკეთე, მე არ მინდა. არ დიმენა, პატარა კარიჩი. აი, კასერი უბრალია. ხო, კარის ნა. ეი! არა, ამბე. არა უცხო. ომა, დიტავატ. მაგი დაიწერე, აბაგრა. დაატერა მიზი ბაი. ამის მერე. ჯო, სიგრაი. ზმა. ეა ჩამიწვა. არა, არა, ხო, კაი, გამიწვა. ფეშტალი. გავდრიკე ცხაჯი, განება. ეგა ლევანა გავყვანე და გამწარებულია, მეჩალი ჩება თელი დღეაჩი. ეს ართული, ამათ ახში ესა. ახოს მიდი? ნახა. მოიჯობა ეხა. არა, ეგ არა. არა. ცოტა სხვა ნაირად. რა გასა ესე მიდის ხომ ენა? არა, რა თითიცი რა. ой ты же мне что ой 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 დავატებადი ბაზარი მეგობრებო დღესაც ჰუ სულ ეს იყო ცოტა წელი მткиვან დღეს რომაცოლი მაგარი გარაკი არაფერი ასაკი არა ბიჭო ტრავმა რა გამიქცენა რა გოგოებმა დამჭიხეს და გოგლე მოდა ნავი რა ხო, გასწვით. სამი მაგარი, აი, გოლი ვერ გამიტანეს კაშოვისი. გაიტანა, აი, თავისი. მაგრამ ცოტა რთული იყო იქიდან ჩერეს. არა, აა, ბიჭო, ეს მოდი, გადახაზე, ბიჭო. გადახაზე. ესე გამოჩნდა. ეს, მუამ ნიკო კონკურენტი. ჯასპორტი მეგობრებო. არა, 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 ატიჯი. ატიჯი ძალიან ჩინური საიტია და ესათვის სულ ეს იყო. როგორც გითხარით, ცოტა ვჩქარობთ, იმიტომ რომ ამინც ეხა ვერ ვაკონტროლებთ სამწუხაროდ, არ შეგვიძლია. ძალიან დიდ კლიმას აპირებს. ეხა თან ლევანისაც გადაღება უნდა რომ ცენ მოასწროთ. ორი ჩელენჯი იყო დღეს გიოს. დააფიქსე. ერთი გიოს. დიო, არ შევშიდი. აი ბოტი. მოკლედ, გიო გაგვაოც, აი ნამდვილად არ მოველოდებოდიო. ბიჭო, მაღაზი არ არის ძმა, მაგრამ ბურთს ფლობ. მიღება რაღაცა. ოზე, კარში ხა მეც ვერ გავარტყი, მაგრამ დარწმა იცი რა, ბურთს უძგები ხან. ასე რომ, გავწითებ. უღრმესი მადლობა გიოს, რას ვთქვა ჯორჯ, ჩვენ ჩელენჯებზე ძმაო, ზოგადად. ძალიან მადლობა არის ხალხო, ხარდაჭერა ძალიან დიდი, ლაიქებით და არხის გამოწევით, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ძმას ვერ ნაცვალე გიოსი და ასევე ჩემ TikTok-ზე გამოიწევით. ხო, რა, ჯასათი პოკერი არა. ხო, რა ტრენდაო, საჯასა რა. ტრაუნდა რა. ასე ბიჭების არხები იქნება აღწერაში, ჩვენი ძმასთანაცვალე სპონსორი კაცი არის ჯასპორტი, ნუ ყველაფერი აღწერაშია მეგობრებო, ფორმები გინდა, ბუცები გინდა. კიდე რა გინდა? ჯას. ბუცები, ფორმები, დიდი ზომებისა. როგორ ჩინელები? დიდი ზომებზე ჯომაზე მუშაობ, დიდი ზომებისა. 47-ზე ზევით, ვისაც გაქვს? ზორაქსემდან ზევით. ისე როგორ მოიწონათ ეს ახალი? მე ვიტყვი ერთ რომ რთული იყო, მეც გამოვხატე და ბიჭებმა კარგად შეასრულეს. ასე კიდე რაღაც სურპრიზები გვაქვს ჩვენს მომავალ ჩელენჯებში, ეს უკვე მაშინ იქნება, როცა პროფესიონალი ფეხბურთელები გვეყოლება ჩვენ. ასე რომ ესეთი თემებია რა. ჩა შემდეგში აღარ გავაკეთებ. ასე რომ მეგობრებო რა, ამით მოვჩეთ იმედია. იმედია მოგეწონათ, იმედია შეაფასეთ დადებითად. დიდი მადლობა ჩვენ ზმასთანაცვალე გიოს ოპერატორს.
გადაღებისთვის, ასევე კომენტარებში დაწერეთ რას ფიქრობთ დასჯები შემოვიდან ჩვენ ჩელენჯებში, მე მგონი რომ უფრო საინტერესო იქნება. ანუ ეხლა ამ შემთხვევაში უკვე გიო გაფრთხილებული არ იყო და თავ შევიკავე დასჯებისგან, ჯასა ეგ პანა არ არის ძმა, ეგ არის ძლევა. მე ჩალიჩებიან თელი და ბათება კუჩინა არის, ვერ დაძრო. ეჭრა არის, ცი, ეხლა სიო დაიწყებს. უგმესი მადლობა ასევე მეგობრებო. ლოკომოტივს, აკადემიას, ნიუტონის სკოლას, მაგარი, სანაპარო სტადიონია, მაგარი, რელიეფი, გადახდომა რამე პრობლემა არის. ხო, ნუ მართლა კაი გარემოა, დიდი მადლობა მასპინძლობისთვის, იმედია, სხვა მოედნებიც გამოჩდება მერე და ასევე. ხო ხდებით, ვისაც რამე შემოწმებაზე გეკნება. აღწერაში იქნება რა, მაინც. ავაზაზე მოვალთ? ოღამო, ხო, ყველგან, სადა სკაი სტადიონი, სადა ნიკოლოზ გვერდები არის ჯარ, მოდი, მოდი. აა, მოდი. წავედი, გაგიგზელ და მოკლედ დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის. აბა კარგი.